Pevandeli, șehodrebi, tavițcat vizitit muzeum și romelic Asahaus, im tragicul drevs, rodesat polonelii halhi, ibzoda tavițul plebispis. Cement visa amahoa, roma muzeum și dațulia, bravali documenturi masala, romelic moțumops, cartulebis, kmirobas, cartulebis, bzolas, polonelebis, hardam har, polonetis tavițul plebispis. Ჩვენთვის განსაკუთრებით საამაყოა, რომ მუზეუმში აღმართულია სპეციალური მონუმენტი, რომელიც უკვდავყოფს იმ ქართველების ხსოვნას, რომლებმაც თავის სიცოცხლე შეწირეს პოლონელი ხალხის თავისუფლებას, მაგრამ ეს არ არის სხვა ხალხის თავისუფლებისთვის ბრძოლა, ვინაიდან თავისუფლება ყოველთვის ისეთი რამ არ, რომელმაც არ იცის ეროვნება და ქვეყნები და ასე შემდეგ. დღეს გავაგრძელეთ შეხვედრები პარლამენტში, ქონდა შეხვედრა საგარეო ევროპასთან ურთიერთობის კომიტეტის თავმჯდომარესთან, თავდაცვის კომიტეტის თავმჯდომარესთან, დელეგაციის წევრებს ქონდათ კიდე ცალ-ცალკე შეხვედრები ადამიანის უფლებების კომიტეტში, პარლამენტის აპარატში, ჩვენ გუშინ პარლამენტის სენატის და სეიმის სპიკერებთან ერთად დავგეგმეთ თანამშრომლობა, რომელიც მოიცავს ყველა დონეს, სპიკერების დონეზე, კომიტეტების ხელმძღვანელების დონეზე და აპარატის დონეზე. Და უახლოეს დღეებში დაიწყება უკვე გაცვლითი პროგრამები, რომელთაც მრავალი სპეციალისტი ჩამოვა პოლონეთში, პოლიტიკოსები და ჩვენი პარლამენტის თანამშრომლებიც და კომიტეტების წარმომადგენლებიც ხშირი სტუმარი იქნებიან სენატის და სეიმის. Ისე რომ პარლამენტის წევრებს შორის ურთიერთობა ახალ ეტაპზე ადის. Ჩვენ შევთანხმდით თემატიკაზეც, განსაკუთრებით მნიშვნელოვანია დეცენტრალიზაციაში და ადგილობრივი თვითმმართველობის დამკვიდრების საკითხში პოლონური გამოცდილების გაზიარება. ჩვენი კოლეგები მიესალმებიან იმ ფაქტს, რომ ბოლოს და ბოლოს ქვეყანაში შეიქმნა თვითმმართველობის რეფორმის ის კონცეფცია, რომელსაც პოლონელებიც მხარს უჭერენ და სხვა ევროპელი ექსპერტებიც. ეს არის ევროპული სტანდარტების თვითმმართველობის პროექტი, რომელიც ინფრასტრუქტურის სამინისტროში შემუშავდა და დაახლოებით ერთ თვეში პარლამენტში შემოვა, მაგრამ მისი დამკვიდრების პროცესში პოლონეთი ძალიან სერიოზულად დაგვეხმარება. საგარეო პოლიტიკური მიმართულებით ჩვენ შევთანხმდით, რომ ჩვენი პოლონელი კოლეგები გამოძებნიან საშუალებებს, რომ პარლამენტის საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის წარმომადგენლები მონაწილეობდნენ ისეთ შეხვედრებში, რომელიც ემართება ევრო კავშირის სახელმწიფოების წარმომადგენლებს შორის მხოლოდ. ყურადღება მინდა მივაქციოთ იმას, რომ ეს არ არის ის ფორმატი, რომელშიც როგორც წესი არა ევრო კავშირის წევრი ქვეყნები მონაწილეობენ, მაგრამ ჩვენ გამოვძებნეთ რამოდენიმე შესაძლო მიმართულება და მივიღეთ მხარდაჭერის დაპირება და იმედი მაქვს, რომ ეს ასეც იქნება. ეს გააადვილებს ჩვენი პარლამენტის სათანადო კომიტეტების და პარლამენტის წევრების კიდე უფრო უკეთ შესვლას, ადაპტირებას ევროპული ყოველდღიური პოლიტიკური ცხოვრების სისტემაში. არის სხვა საკითხები და თემები ასევე თავდაცვის მიმართულებით, უსაფრთხოების მიმართულებით, რომელზეც ასევე მე დავბრუნდები თვარა საქართველოში, მექნება საუბარი სათანადო მინისტრებთან, თანამდებობის პირებთან, საკმაოდ საყურადღებო საკითხებზე იყოს შეგვიძლია. დღეს ჩვენ ვაგრძელებთ ვიზიტს პოლონეთში. Მე მექნება შეხვედრა ODIR-ის დირექტორთან, რომელმაც სერიოზული წვლილი შეიტანა წინასაარჩევნო კამპანიის პერიოდში იმ საშინელებების შეჩერებაში, რომელსაც ოპოზიცია განიცდიდა. Და მე მინდა მას ვთხოვო, რომ კვლავ, რაც შეიძლება, ადრე გამოაგზავნონ სადამკვირვებლო მისია საპარლამენტო არჩევნებისთვის, დავიწყოთ მზადება ადგილობრივი არჩევნებისთვის. Კარგია, რომ უკვე არის მისია საქართველოში, რომელიც სასამართლო პროცესების მონიტორინგს ახორციელებს. ასე რომ ჩვენ ყველა ჩვენს მეგობარს ვთხოვთ, რაც შეიძლება მეტი დრო დაყონ საქართველოში, რაც შეიძლება კარგად გაერკვნენ პროცესებში, გასწიონ მონიტორინგი, იმიტომ რომ ჩვენ ამაში ვართ დაინტერესებული. Иди, мама.